დღეს 11 ავტოკეფალური მართლმადიდებლური ეკლესია ქრისტიანების უმრავლესობასთან ერთად ქრისტეს შობას ზეიმობს. რუსეთის, იერუსალიმის, საქართველოს, სერბეთის, პოლონეთის მართლმადიდებლური ეკლესიები კი ერთ-ერთ მთავარ ქრისტიანულ დღესასწაულს 7 იანვარს შეხვდება. Წელს შობას 25 დეკემბერს პირველად აღნიშნავს უკრაინის ეკლესია, რომელიც წლებია რუსული გავლენებისგან თავის დაღწევას ცდილობდა. ამიერიდან უკრაინის ავტოკეფალური ეკლესიის კალენდარი სრულად დაემთხვა იმ მართლმადიდებლურ კალენდარს, რომელიც რუსულ ეკლესიას არ ემორჩილება. შობის წინაღამეები წელიწადის ყველაზე გრძელი ღამეებია, თუმცა დღე უკვე გახანგრძლივდა და სინათლე გაბატონდა. შუქი დღითი დღე ძლიერდება და სიბნელე ნაბიჯ-ნაბიჯ უკანიხევს. სიბნელე და ბოროტება საბოლოოდ დამარცხდება. Ეს არის ჩვენი საერთო მიზანი. Რატომ აღნიშნავს ქრისტიანული სამყარო შობის ორ განსხვავებულ თარიღს? მეოცე საუკუნის დასაწყისში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისა და კათოლიკოსის არჩევის პერიოდი დაემთხვა დროს, როდესაც მსოფლიოში კალენდრის რეფორმა მიმდინარეობდა. Საჭირო გახდა იულიუსის კალენდრის ცვლილება, რომელსაც ქრისტიანული ეკლესია უკვე თითქმის 19 საუკუნე იყენებდა. 1582 წელს რომის პაპის გრეგორი მე-13-ის დაოსნობით სამყარომ ახალი ათვლა გრეგორიანული კალენდრით დაიწყო. Სწორედ ამ დღიდან შობის თარიღი არ ემთხვეოდა ევროპის 25 დეკემბერს და ჩამორჩებოდა რამდენიმე დღით. 1918 წელს დემოკრატიული საქართველოს ხელისუფლებამ ჩამორჩენილი კალენდარი გაასწორა და ევროპისა და მთელი მსოფლიოს კალენდარს გაუთანაბრა. მაგრამ არც საქართველოს და არც რუსეთის ეკლესიამ არ მიიღო ეს შესწორება, რის შედეგადაც 25 დეკემბერი იქცა სამოქალაქო კალენდრის 7 იანვრად. Შირაცნა გავაცნობიროთ ქართველ მარსის, რომ 25 დეკემბერს კალენდარს შობის აღნიშნა. Რაიმე ნოვაცია კი არა და რეფორმა ან რჯულის კანონის დარღვევა. პირიქით, ეს არის ძირძველ ტრადიციასთან დაბრუნება, საეკლესიო კალენდარის სიწმინდის დაცვა. 1923-25 და 1927-28 წლებში ამბროსი ხელაიასა და ქრისტეფორე ციცქიშვილის პატრიარქობების დროს ქართულმა ეკლესიამ გაასწორა კალენდარი და შობა 25 დეკემბერზე დააბრუნა, თუმცა რუსეთის ეკლესიამ 7 იანვარი არ დათმო. Ამბროსი ხელაია დახვრიტეს. ქრისტეფორე ციცქიშვილი კი რუსულ ეკლესიას დამორჩილდა. ეს არის უძველეს საეკლესიო წესთან მიბრუნება. 25 დეკემბრის შობა, ხოლო 7 იანვრის შობა, რომელიც ორი კვირით ჩამორჩება ზამთრის მზებუდობას, რასთანაც არის დაკავშირებული ქრისტეს შობა, სინათლის მატება, დღის კლება, სიბნელეზე სინათლის გამარჯვება, ეს უკვე არის აცდენილი 7 იანვრის შობა, მთლიანად არის აცდენილი რეალობას და ჭეშმარიტებას. Да. Ამიტომ ჩვენ მხოლოდ ვარღვევთ ქრისტეს შობის ნამდვილი აღნიშვნის საეკლესიო წესს. საქართველოში უკვე დიდი ხანია საუბრობენ იმაზე, რომ შობა 25 დეკემბერს უნდა აღინიშნებოდეს, თუმცა ამას ქართული ეკლესია არ იზიარებს და არც კალენდრის ცვლილებას განიხილავს. ეს იყო მცდელობა, რომელიც მაინც ვერ გაიზიარა საქართველოს ეკლესიის უმრავლესობა. ამის გამო რომ ჩვენ ვიღაც რომელიღაც ეკლესია ამას ესე ვთქვათ აღნიშნავს, ამის გამო არ აღნიშნავთ, ჩვენ აღნიშნავთ იმის გამო, რომ ასე წამს ჩვენს ეკლესიას. Ну, არი გეკნება ბოლოს. არი გეკნება. თეოლოგები საუბრობენ, რომ შობის დღესასწაული 7 იანვარს აღნიშნა ხელს უწყობს რუსეთთან მიჯაჭვულობასა და მისი გავლენების შენარჩუნებას. ჩვენ რომ სატელიტები ვართ, ეს ბევრ რამეში ჩასდა, ამიტომ ვაძლევთ თავს იმის უფლებას, რომ ვთქვათ, რომ ეს არის რუსული გავლენის, ასე ვთქვათ, მიზეზი არის ეს. პრინციპულად თავისი ეგრეთ წოდებული თვითმყოფადობის წარმოსაჩენად, რომ მე განსხვავდები ყველა სხვა დანარჩენი მართლმადიდებლური სამყაროსგან, აი მე თქვენსავით 25-ში კი არ გადავდივარ, არამედ ვრჩები აი იმ 7-ში, იმიტომ რომ ეს უფრო სწორია რაღაც ისეთი ბნელი აზრები იმისა, რომ წინამდვილეში იესო ქრისტეს დაბადების არც თარიღი და არც წელი ცნობილი არ არის. დღეები, როდესაც ჩვენ ძველი თუ ახალი სტილით ქრისტეს შობას აღვნიშნავთ, სულ სხვა მიზეზის გამო შეირჩა. თეოლოგები ამბობენ, რომ ეს თარიღი სიმბოლურად სინათლის სიბნელეზე გამარჯვების დღეა. ქართული ეკლესია გადავა თუ არა შობის 25 დეკემბერს აღნიშნაზე, დამოკიდებულია იმაზე, დაეხსნება თუ არა რუსული ეკლესიის გავლენას.